მოკლედ, ჩვენი პაპუა სარა გარდაიცვალა. დაწერა ასეთი ლექსი: ჩემს სივრცეს დაშოვ ფულს და ქათმების ბიზნესს ვუპოვებ ჩემს საყვარელ პოლიკარპ ჯამტალაყაშვილის. დანარჩენებს მოგვწყვია დედის პროჭები. ოხ, ამას ჩაჩუნდი ცოტა ვე. ვა. მოდი მალე ვადე. კარგი, როგორც წერია, ჩემს ნაშოვნ ფულს და გამომხორებს ვუპოვებ ჩემს ქარალოს, ჩემს საყვარელ შვილიშვილს. დანარჩენს შეგიცით სულ ყველასა პროჭებში და ქათმებიც ხართ. თესლებო. ოხ, მას მოვტყან. და ყველაფერი ამას დაუტოვა და ან კუდარსაც მიმაგონეს ეს ნაპოზარი. დამსჯედი კაცო, დევო. ვა, ნამდვილად გაიყიდება ნეტა ეს პროჭიკა. ტნგ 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 დათარსული ჩატეხილი პროჭში დატარსულები. გუშინ ბიჭო ვიღაცა ჩამიწვა ლოგინში. შენ ბიჭო იყლე ხარ მეთქვი და მე რა ვიცი ვიდა ვარო. არ იცოდა ბიჭო თავის სახლი აყლე იყო. მე რა ქენი? რა ვქენი და დავაჯვირე აკუ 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 თქვენი დრო ამოტა. რა ხდება პლიეტა პროჭო? რა შემოეცი და ჩემმა რაღაც ბაბუა ჩემ ბიზნესი დამიპოვა. რა ბიზნესი ჩემ რა და ქათმების ბიზნესში პროჭო. მაგარია შეყლეო. რა გავაკეთოთ რო? რა უნდა გაიყიდოს და ხო არა გაქვს შენა. მე რა ვიცი კაცო რომ უნდა გავყიდო. ქათმების ბიზნესი დავიწყოთ. არ იქნება ცუდ კარგი იქნება? თუ ყლე ხარ. ჩაჩმულო პროჭო. ყლეო. აჰა, მართლა კაი აზრია შე ჩემა. გენაცვალე სულში პროჭო. ჰა, მაგარია, იმენად შენ ხარ კვერცხი. რა? ო, შენ ხო აზრი არ ხარ. რა შეგაქი შე პროჭო? შეგება ხარ, შე ყლეო. რა, როგორ არა? გუშინ ბილჯავი კი ეუნებოდა დედამისსო. ესე ყველტა რა არისო და აუ მოტყნად. ხო, წამოდით მივხედოთ ამ იამის დედაცვატი. შე დებილო კუანა. ჰა. ხო, აბა, დებილო. წამო ეხა შევუთხაროთ რამე. რამე შევუთხარო ბიჭო, შქუ არა გაშენა. ვერ ახარ შე ბატონო, შე ბიჭო რატო გადაიცხვი ეგენა? მომავალში რა გველოდება ნეტა? მე რავი, რა გველოდება, მე შენ თავი უნდა გაგიხიო შე პროკო შენა. შეც რო ხარ. მაგარი აზრია ბიჭო. ანუ წეღარ რა წავედი ხავე. ე. ვაკ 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 ვაკ. შენ მოგიტყნავ დედის მტელსა დღეს იქნება. ბანძი კვერცხი მოგფერს და ჩვენც. ჭუკოტაკატუკა შუკატა ქათმები ქაკანი. იმენა ნამდვილი სოფლის კვერცხი პირდაპირ ქათმის ტრაკიდანვე. მოგესალმებით, მე კუწუნიანა რო ვარ. დღეს ჩვენ უნდა მოვიწვიოთ სახელად კაკანი. მომენით პატარა ბავშვებმა გახსნეს პატარა უცხო პლანეტელებმა კაკანებმა. სადაც ბიზნესი დაიწყეს კაკანი ძროხაშვილი. აბა ნახოთ ხალხი რას იტყვიან და რას არა. აბა მეწონა! აბა რა იქნება ძმაო? ნამდვილი კვერცხი მირჩენია რაღაც ვიდრე ქათმის გამოზრდილი ტრაკიდანვე. მე ჩემ შვილს გენაცვალე. აი იმ პროდუქტი მინდა აი ვეჭამო. არა ეს ყლეობა. პიჩონია ჩემი შვილი ტრაკიდან ძურავდეს. იმიტომ რომ ჩემი შვილი უხარისხო საჭმელს ჭამს და კვდება მაგის გამო. მირჩენია კვერცხი იყოს, დანარჩენს მოგვწონია დედის ტრაკები. შეხვედრა გვაქვს. მიდი ეგ ქათმები არ გათხაროთ და არ შეწმინდოთ, რომ კაი იმენა კატმები უნდა იყოს. შვილო, არ გინდა ბაბა შეეცო ჩართო ბიზნესში. ბაბუამ ბიზნესი მე დამითხოვა. უხ, შენი დედა მოტყა. ანზორაშვილი ყველაფერს უსრულებ. შენ რატო ხარ ესეთი? წადი მე დაიშვილე. ხო მოგიტყან. განისფიზია? კი? დღე მოგიწყებთ. რატო? რატო კაცო? მოგიწყებთ ჩვენი ბიზნესი ჩაიცხარება. და ხომ რას იზამ? ო, ძალიან შეგვაშინდა ში პროჭო. ადი გააჯვი აქედანა თორე. პოლიციაში დავრეკა თუ ვიღაცა შენს გამო დიშლას გვიფრიალებს წინა. გვკოცნის. მე თქვენ გაგხვიფლიეთ. მოგესალმებით, მე ტრაგნავა ყლაშვილი ვარ. ბოლო წვეთამდე. დღეს ჩვენ მოვიწვიეთ ყლე ბავშვები, რომელიც მანამდე არ ვიცი. კაკანის ბიზნესი ჩამოითხარა ეს. და საიდან მოგაფიქრდათ ეგ აზრები? ვეგანებმა შეგთხარეს? არა? რა ის ვეგანები? მოდი მოჯვი რა. შენს გამო პროჭო ყველას გონია რომ მაგარი ბიზნესია, მაგრამ სინამდვილეში ჩაჯმულები არიან ბიჭო. და ესეთია. ო, აბა შედაი დებილები, აქ არავის არ უოძახია ძმაო. რა ის ვეგანები, რის ვეგანები? რატო ვეგანებად დაგაბარეს ეგეც? მოდი მითხარით ვეგანები ვინები არიან მოსტკნავ. რა? კი, დედას ვუტირებ, ვეგანები კიდია, მეზიზღება ვეგანები. აი ვეგანებიე ზოგჯერ ყლები არიან, ყულები. რა ყულები ბიჭო, მოგიწყებდიდი ვიცი. რატო ვეგანებად დაგაბარეს ეგ გინებაც? თუ მაგათმა გასწავლეს მაგ პროჭებმა. არა. არ მასწავლეს, მაგრამ რა პროჭი ხარ ყოფილხარ. რატო ვეგანებმა შემოგითხარეს ეგ ყველაფერი? არა. არა, შენნაირი გამოსცირებულებთან არა გვჭირდება აკა შენნაირი პროჭები, კაი გეშე პროკო. და სხვათა შორის, შენნაირი პოზები აქ არავის არ დადიოდნენ. შე ქათამო შენა ქუთუნდა. კარატო. ჰა? მანდა მოგიტკალა. ნუ მერე რასაც ვიზამთ, იმას ვიზამთ, ძმაო. ხო. დიშლა. კაკანის მშობელთა ყრუზე. აბა, რა ის ბოდიალო რა ვეგანები ის ვეგანები. კაი დაინკიდე. ფუ შენ ისევ ეს პროჭი. აუ, ახლა უნდა დააფსე კიდე? მე თქვენ გიგღაფხიეთ. აა მე ახლა ჩემ ბოსთან მოგიწყებთ ღაბება. ჰო. მოიყვანე აბა შენი პროჭი. აბა, ქუქა ჩვენს გვერცხებს. ჩვენ თქვენ როგორ წავიკიდეთ კაკანი გახსენით. და თქვენ კვერცხებს თუ იყიდიან ჩვენსას არა. ჩვენი ქათმები დაიხო ცდებიან თქვენ შაცოდავებო. რატო? რატო უნდა დაიხო, რატო უნდა იხოცებიან და თქვენ კვერცხებს თუ იყიდიან ჩვენი კვერცხები უნდა ვჭამოთ. <laughs> შენი კვერცხები? ხო, აბა, კვერცხები უნდა ვჭამოთ შენი კაკავატირე! ე ქუთუნდა შენ! რა კიდე რატო ჩაგვემცირეთ ეს ბიზნესი ერთი ბიზნესი გქონდა საწყალი? შე ბიჭო მომისმინე აქა ჩვენ არაფერს არ ჩავხურავთ, გაიგე? თქვენ ქათმებო. ხო, ოკ დაკინძრათ კვაკებო. დედა მოგიტკნათ. ხო ჰე. ბლიად ქათმები არიან ძროხიშვილი ვიყვე. მოახლია. მოდი აქ შე ქათამოძუღნა. ოახ ბლია. შემოგიტკან დედისას. ფუ შენი. ოკ. აა ბლია დაგვეძრა. მოდი აქ ბიჭო შენ. ვაიმე, ქათმები გვეხმარებიან. ჰე, მოდი აქ შეყლე ბავშვი შენ. ქათმები ბლია მოდით. გო გო დაიჯერეთ პროყვები. ბიჭო. მოდი აქ. გესენი მოყალიბეს პროჭები. მიიძვი ბიჭო რა. დაისვენე. ჩემმა ქათმებმა გადაგვაჩენეს, მაგრამ რა გჭირს ბიჭო სახეზე რა, აი მინდა გაფუფუთხა. მგონი ჯობია რომ ქათმებს ვაჩუქოთ ეს. სულ ტრაქში გაუთხრიათ ეს ბიზნესიცო. გეთანხმები. ჯობს ქათმები დაუტოვოთ. ყველაფერი ძმაო და განდროსაც თავს გადაუსხლიტო. მო აბა რა, ტრაში გაითხარონ თავანცი კაკანი ძმაო, მე აღარ ვანთამ ახმა. წავალ კაკა. ო ბიჭო მაგარია. ეხ, წავალ მე ჩემ ყლეს თამაშებ. დანაწრეული გვაქვს. წავალ ადამში შუთ ხამაში. წავალ ერთი ამის დედაცა. ქარპარაკიოს თამაშებ. ჩხვატი. მშვილო, რამე კაი ვიზიები მაქვს, არ გინდა შეგთხარო. გავაჩუქე ასე რომ ახლა გააჯვი აქედან არა? შეტყნა. აუ შაში ხო არ გაქვს ბიჭო? დალიკო, რა გააკეთე დაინახე შენ მაშინ შუმა? ეგეთი დალიკო არ ქვია და მე მერე შემოგიტყან. ქათამო შენ. ტნგ ტნგ ტნგ.